ურეკში მცხოვრებია ხუჭუა ოზურგეთის პოლიციის თანამშრომლის მხრიდან შანტაჟისა და მუქარის ფაქტებზე საუბრობს. პოლიციელი მამუკა დოლიძე ხუჭუას მიწის ნაკვეთს ედავება. მამუკა დოლიძე მეცხრე არხთან კომენტარს არ აკეთებს, მისი ადვოკატი კი აცხადებს, რომ დოლიძის მხრიდან მუქარის ფაქტს ადგილი არ ჰქონია. მხარეებს შორის დავას ოზურგეთის სასამართლო დაახლოებით ორ კვირაში განიხილავს. ოზურგეთის პოლიციის თანამშრომელი მამუკა დოლიძე დაბა ურეკში მცხოვრები ური ციქარიძეს მიწის ნაკვეთს ედავება. ციქარიძე ამჟამად საქართველოში არ იმყოფება და ქონებას მისი და ია ხუჭუა განაგებს. ხუჭუა პოლიციელის მხრიდან შანტაჟისა და ზეწოლის ფაქტებზე საუბრობს. საბუთები როგორ შეიძლება ეგეთ თქვენი მზე თანაც ისეთი მუქარით მოვიდა ძალიან ისეთი აგზნებული და რაღაცნაირად დამოქრებით და ივით მოვიდა რომ რას ქვიო თქვენი მიწა. ამჟამად მიწის ნაკვეთი ური ციქარიძისა და მამუკა დოლიძის ერთობლივ მფლობელობაშია. მამუკა დოლიძე ციქარიძეს მიწის შესყიდვას თავაზობს და კვადრატულ მეტრზე $60 ითხოვს. ერთხელ კიდე მეორე დრო მოვიდა ვიღაც პოლიციის თანამშრომელი ქალი ახთა ჩაცმული და მეუბნება რომ პირდაპირ მოგთხოვს $60 გადამიხადეთ ნაკვეთს. 400 კვადრატია ეგ და $60 გადამიხადეთ თუ არა ამსახსო დაგიშლით. პოლიციის თანამშრომელი მეცხრე არხთან კომენტარს არ აკეთებს. მისი ადვოკატი კი ამბობს რომ აღნიშნული მიწის ფართი 1999 წლიდან მამუკა დოლიძისა და სხვა თანამფლობელი საკუთრებაში შედის და დღევანდელი მოდავე იური ციქარიძე მისი მესაკუთრე არასდროს ყოფილა. ადვოკატი მისი კლიენტისგან მუქარის ფაქტს უარყოფს. ეს საკითხი აუცილებლად საჭიროებს სასამართლო გარჩევას და ყოველ მხრივ და გამოკვლევას იმ გარემოებების ემტკიცებულებების, რომელსაც ორივე მხარე ამხარებს თავის პოზიციებს. ორივე მხარე დავის გაგრძელება სასამართლოში გეგმავს. სასამართლო პროცესი დაახლოებით ორ კვირაში გაიმართება.